ეს ამბროს უახებია. ხელოვანებმა დღეს ფოლკლორის ცენტრში გამართული სემინარი მუსიკალურად გააფორმეს და დამსწრე საზოგადოებას მშობლიური კუთხის ფოლკლორული ნაწარმოებები წარუდგინეს. შეხვედრის მონაწილეებმა მთიანი აჭარის ეთნოგრაფიულ ფოლკლორულ მემკვიდრეობაზე ისაუბრეს. სახალხო დღესასწაულები, ფოლკლორის ნიმუშები და მუსიკალური ინსტრუმენტები. ეს იმ თემების მცირე ჩამონათვალია, რომლებზეც სემინარზე იმსჯელეს. Tradiția de acțiune a folclorului s-a făcut în ce, imitom rom, cola cu tresax, povestine, cu acele folclore, cu un alt fel, cola cu tresax, stau și la asta. Sketebi, aceasta s-a sevit, mindarum, spadasqua, regiunul Mazigive, gaketul, un alt dres. Te poți în folclorul sensibil. Aceasta, s-a zis, efectul paloze, s-a interesat cu tre, am fansat zresit. Ისე როგორც სხვა მაღალმთიანი რეგიონები ჩვენი ქვეყნისა, რადგან აქ ყველაზე უკეთ არის შენახული ტრადიციული ყოფა. ეს ორმხრივი ურთიერთობა აუცილებელია იმისათვის, რომ ჯერ ეს ერთი კავშირი დედაქალაქსა და რეგიონებს შორის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს არის სტიმული ადგილობრივებისთვისაც და ახალობებისთვისაც. ქართული მუსიკალური ფოლკლორის შესწავლა დიდი ტრადიცია აქვს და სასიამოვნოა, ეს ტრადიციები წარმატებით გრძელდება. ამ კვლევაში ჩვენი უნივერსიტეტიც მონაწილეობს, უკვე 10 წელია ტარდება ჩვენს უნივერსიტეტში მუსიკალური ფოლკლორისა და სასულიერო მუსიკის საერთაშორისო ფესტივალი, კონფერენცია, სადაც ქართველი და უცხოელი მკვლევარები ღებულობენ მონაწილეობას. Seminaris paralelurat maghaltian aqarashi mtskhovrebi adamianebis qovelghevuri qopis amsakhveli namushavrebits gamoiphina. Givi Nakhotrishvili regionshi mimdinare sasoflo sameorneo samushavoebze gadaghebuli fotokollaji tsarmoadgina. Aqareli khalkhi aris zalyan tbilisi stumartna qo, nu ise rogorc qvelotanshi, magra belnis gamorcheulia manits tavianti khasiatet da chota rtulia misi akhsa, magra da qovel shemtkhovashi zalyan siamnis matan urtiato. აღსანიშნავია, რომ სემინარზე წიგნის წარდგინებაც შედგა. აჭარული საუნჯე, ასე ქვია ნამუშევარს, რომელიც ნიკო ბერძენიშვილის სახელობის ინსტიტუტის ეგიდით გამოიცა. კრებული 1958 წელს ზემო აჭარაში ჩატარებული ექსპედიციების შედეგად მოპოვებულ მასალებს აერთიანებს. ფოლკლორის ცენტრში გამართული ღონისძიება დოკუმენტურ ფილმ „ხიხაძირის ქვაბულის ჩვენებით“ დასრულდა.